აფხაზეთიდან დევნილი ომისა და სამხედრო ძალების ვეტერანების მხარდაჭერის პროგრამა მიმდინარე წელსაც გრძელდება. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტროს სოციალურად მძიმე კატეგორიის აფხაზეთიდან დევნილ ომისა და სამხედრო, ასევე თავდაცვის ძალების ვეტერანებზე ერთჯერად ფინანსურ დახმარებას უკვე რამდენიმე წელია გასცემს. აფხაზეთის მთავრობა, დევნილთა სამინისტრო ვთვლი, რომ ვალდებულია ჩვენი ვეტერანების წინაშე, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი ვეტერანების დასახმარებლად. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ვეტერანთა პროგრამა, რომელიც ერთჯერად დახმარებას გულისხმობს, სხვადასხვა სოციალურ დახმარებას გულისხმობს, მაგრამ ხაზი უნდა გაესვას, რომ მან კრიტერიუმებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს იმის რესურსი, რომ მთლიანად მოვიცვათ ყველა ვეტერანი, ამიტომ გამორჩეულად საგამონაკლისო ხასიათი აქვს ხშირად გარკვეულ პირდაპირ დახმარებებს, მათ შორის არსებობს პროგრამები, რომლებიც უშუალოდ ეკუთვნის ყველა იმ კრიტერიუმის შესაბამისად ყველა ვეტერანს, რომელიც აკმაყოფილებს შესაბამის კრიტერიუმებს. სოციალურად დაუცველი უნდა იყოს ომის ვეტერანი, 30 000-მდე ქულა უნდა ქონდეს სოციალურ თვალ ბაზაში. ომის ვეტერანები, რომლებმაც ომის შედეგად ამპუტირებული აქვთ კიდურები, მკვეთრად შესაძლებელი შესაძლებლობის პირი, ომში დაღუპული ოჯახის წევრი, რომელიც არ ღებულობს სახელმწიფოსგან კომპენსაციას და სხვა მოწყვლადი ომის ვეტერანები, რომელთაც სოციალური მდგომარეობა არის უკიდურესად მძიმე. კრიტერიუმების მიხედვით კომისია განიხილავს და ფინანსებიან სხვადასხვა თანხით, მაქსიმალური თანხა გვაქვს 300 ლარი. პროგრამა მოქმედებს როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონში მცხოვრები ბენეფიციარებისთვისაც. ერთჯერადი ფინანსური დახმარების მისაღებად განაცხადების დაწერა როგორც თავად ვეტერანს, ასევე მის ნაცვლად ოჯახის წევრსაც შეუძლია. განცხადება დევნილთა სამინისტროში ან რეგიონების მიხედვით სამინისტროს ტერიტორიულ ორგანოებში უნდა იყოს ჩაბარებული. რაც შეეხება საჭირო დოკუმენტაციას, ერთჯერადი ფინანსური დახმარების მისაღებად განცხადებას თან უნდა ერთვოდეს პირადობის და დევნილის დამადასტურებელი მოწმობის ასლი, ასევე შესაბამისი კატეგორიის დამადასტურებელი დოკუმენტაცია. სხვა დამატებითი ინფორმაციისთვის მიმართეთ სამინისტროს ან დაუკავშირდით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ცხელ ხაზს ნომერზე 143.